მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კლასიკური ტარო ასე თემაზე. დღის პროდუქტიულობაზე. თუ როგორი დღე იქნება დღევანდელი დღე. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. Да, давсвавт რამდენიმე შეკითხვას. ეს შეკითხვები იქნება. ესე იგი, ტარო გაიშლება სქემის მიხედვით 7 პოზიციად. 7 შეკითხვა იქნება დასმული შესაბამისად. პირველი. დღევანდელი დღის დახასიათება ზოგადად. მეორე. ემოციური ფონი როგორი იქნება. მესამე ჯანმრთელობა. მეოთხე. რას უნდა მივაქციოთ დღეს ყურადღება. მეხუთე. რას არ უნდა მივაქციოთ დღეს ყურადღება და რას არ უნდა დავუთმოთ დიდი დრო. შემდეგ მეექვსე. რა მიმართულებით იქნებით დღევანდელ დღეს ყველაზე მეტად პროდუქტიული? რომელ სფეროში? და მეშვიდე, რჩევა ტაროსგან. ნახოთ, პროდუქტიული ეს ნიშნავს იმას, რომ რომელ სფეროში უფრო ნაყოფიერი იქნებით, ანუ რომ სფეროში უფრო გამოგივათ საქმე. აბა ნახოთ ერთი პროდუქტიულ დღეზე საჯარო გაშლა. პროდუქტიულ დღეზე საჯარო გაშლა. მოდით ეს ტარო ავიღოთ. შეშლილი მთვარის ტარო. პატრიკ ვალენსას ტაროა ეს. პროდუქტიულ დღეზე. პირველი. დღევანდელი დღის ხასიათი როგორი იქნება? დღევანდელი დღის ხასიათი რატო ხართ ესე მოდუნებული, ფიქრიანი? რატო? თითქოს არაფერი არ გაინტერესებთ. შეიძლება ამინდი მოქმედებდეს თქვენზე, მაგრამ არ ამგონია. რაღაც განწყობა გაქვთ ისეთი. აბა ნახოთ ერთი ჩავეკითხოთ. ჩავეკითხოთ, აქ რა ხდება? ტუზის მონეტები. ნახეთ, თქვენ შანსს უშვებთ ხელიდან დღეს. რაღაც ფინანსური კეთილდღეობის ამბავი ჩანს, მაგრამ თქვენ ისეთი მოშრობული ხართ და მოდუნებული და არც ფიქრი არ გინდათ ამაზე. რაღაცა კრეატიული იდეა შეიძლება დაიბადოს იმ შემთხვევაში, თუ თქვენ ცოტა ფხიზლად იქნებით. მაგრამ იქნებით? დღევანდელი დღე ჩანს ზოგადად აი ასეთი მოშრობულობა, მოდუნება, ნუ რაღაცა ესეთი. ემოციური ფონი, ნახოთ. ემოციური ფონი დღევანდელ დღეს. დღევანდელ დღეს ემოციური ფონი. ემოციური ფონი, აქ ჩანს ტუზის თასები. ზუსტად ემოციებზე ვსაუბრობ და ამოვიდა ემოციების არკანი. ეს არის სიუხვე, ეს არის ერთის მხრივ გამარჯვება, ეს არის ერთის მხრივ კმაყოფილება. მაგრამ როგორც გითხარით, სულ პირველი კარტი რაც იყო, ზოგადად დღის დახასიათება, თვითონ დღე, როგორც ასეთი ენერგეტიკულად ცოტა მძიმეა, ცოტა პასიურია. და ეს თქვენს ფსიქიკაზე, თქვენს ემოციურ განწყობაზე მოქმედებს. თუ დაძლევთ აი ამ განწყობას, ამ მოშრობულობას და მოდუნებულობას, მაშინ თქვენ ძალიან კარგი რაღაცა გელოდებათ. შეიძლება კონკრეტულად დღეს არა, მაგრამ შეიძლება დღეს დაიწყოს რაღაც ახალი ნაცნობობა, რაღაც ახალი საქმე. შეიძლება იდეა მოვიდეს ახალი, რაღაც ძალიან ისეთი, რომელსაც ძალიან ისეთი ფესვები ექნება შემდეგ გადგმული, გესმით? აი ძალიან საფუძვლიანი, შეიძლება ხელოვნებაში, შეიძლება რაღაც სამსახურში, ნუ აი არ ვიცი, რაღაცა განვითარება ჩანს. ტუზის თასები, გამართლება და სიხარული. კიდე დავამატოთ. რატომ ჩანს ესეთი დათრგუნულობა თქვენგან დღეს? ნამდვილად აი ემოციურად ხართ დათრგუნული, ეს გიშლით ხელს დღევანდელ დღეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხების გადაწყვეტაში. თქვენ ხო ხვდებით, რაღაცა მნიშვნელოვანი საკითხი გაქვთ გადასაწყვეტი და ამაში გიშლით ხელს თქვენი განწყობა. განწყობა და ვინ წარმოქმნა ეს განწყობა? აბა ვნახოთ. კონკრეტული პიროვნება იქნებიღოს. კონკრეტული პიროვნება იქნებიღოს. მატერიალური საკითხები კონკრეტული პიროვნება არ ჩანს.
მატერიალური საკითხები, რომელიც თქვენ გადარდებთ, ფინანსური საკითხები, რომელიც თქვენ გადარდებთ დღესდღეობით. დღევანდელი დღისთვის თქვენი ფინანსური მდგომარეობა თქვენ არ გაკმაყოფილებთ და სულ ფიქრობთ ამაზე. ფინანსური ნაკლოვანება თქვენს ნერვულ სისტემაზე პირდაპირ აისახება. მაგრამ ჩემოკარგებო, ნუ გავიწყდებათ, რომ უმოქმედობით, აი ასეთი ფიქრებით, ასეთი სტაგნაციურობით ვერაფერს ვერ მიაღწევთ. პირიქით, საკუთარი თავი უნდა აიყვანოთ ხელში და უნდა იფიქროთ ხვალინდელ დღეზე, უკეთეს დღეზე, რომ ხვალინდელი დღე, ზეგ, მაზეგ, უახლოესი ერთი კვირა, უახლოესი ერთი თვე იქნება უფრო მეტად ნაყოფიერი, უფრო მეტად წარმატებული, უფრო მეტად ბედნიერი და თქვენც უფრო მეტად კმაყოფილი იქნებით. ასე რომ დღევანდელი ეს სტაგნაციური თქვენი განწყობა უნდა დაძლიოთ ყველა ვარიანტში. შემდეგ ჯანმრთელობა, ნახოთ აბა ერთი როგორ გამოჩნდება ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა. საუბარი არის პროდუქტიულ დღეზე, ხო? დღის პროდუქტიულობაზე. მე-13 არგანი ამოვიდა. მე-13 არგანი ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანი ფიქრობს და ну გამოსავალი ვერ უნახია რა, ვერ უნახავს რომ გამოვიდეს ამ სიტუაციიდან. ისევ და ისევ, ну რაღაცა ესეთი თქვენ ჯანმრთელობაზე და წაისახება ეს თქვენი ფიქრები, ხო ხდებით? აი აქ ჩანს ნახეთ ცხრიანის გვერდხები. თქვენ გახართ რაღაცა სიტუაციის წინაშე. ეს სიტუაცია თქვენ არ გაკმაყოფილებთ, არ მოგწონთ, თითქოს თავი გაქვთ ატკიებული და ნერვიულობთ ამ აი რაღაცა სიტუაცია. თითქოს ვიღაცა გთავაზობთ რაღაც ახალ სიტუაციას, ან უკვე იმყოფებით ამ სიტუაციაში. მოგლეთ არ მოგწონთ რა ეს სიტუაცია, თითქოს ეკლიანია რა, ეკალივით გესობათ. მაგრამ შეიძლება ამ სიტუაციიდან რაღაცის გამოსვლა, რაღაცის მიღწევა შეიძლება, იმიტომ რომ თქვენ დაგიწყიათ თქვენ და თქვენვე უნდა გააგრძელოთ გესმით. თუ თქვენს მაგივრად სხვა იქნება, ის გააგრძელებს და მას შეხვდება გამარჯვება. თქვენ კი დარჩებით განზე. აი რაღაც ესეთი სიტუაციაა. შემდეგ რას უნდა დაუთმოთ დიდი დრო დღეს? ნახოთ, რას უნდა დაუთმოთ დიდი დრო. ხო, შევხედოთ ერთი. ნამდვილად არ იქნება დარწმუნებული ვარ, წოლა და ძილი ნამდვილად არ იქნება და კიდე დეპრესია. სევდა. იმიტომ რომ თავიდანვე ამოვიდა აქ ესეთი სიტუაცია, რომ დღევანდელ დღეს აქტივობა და აქტივობა, რომ დაახციოთ თავი აი იმ სიტუაციას, რაც არ მოგწონთ. რას უნდა დაუთმოთ დღეს დიდი დრო? და ამოვიდა კიდევაც ასეთი არგანი, ტუზის მონეტები. ხომ ამოვიდა წელან, რომ თქვენი დარდი ჩანს მატერიალურ საკითხებთან დაკავშირებით, ფინანსების ნაკლებობასთან დაკავშირებით, ამოვიდა ეს ტუზის მონეტები. ანუ ნახეთ რა ხდება, რას უნდა დაუთმოთ დიდი დრო. თქვენ უნდა დაუთმოთ დიდი დრო რაღაც კრეატიულობას, რაღაც იდეებს, რაღაც უკეთეს სიტუაციას, უკეთეს ცხოვრებას. თუ რანაირად, როგორ, რა საქმეს უნდა მოკიდოთ ხელი, რანა ბიჭი უნდა გადადგათ, რომ უკეთეს სიტუაციაში იგრძნოთ თავი. აი ამას კარნახობთ დარო თქვენ. და აქ ჩანს ტუზის მონეტები, ეს არის კმაყოფილება მომავალში, რომელიც თქვენ გექნებათ. იმიტომ რომ დღევანდელ დღეს თქვენი აქტივობა, ასე ვთქვათ, ეს იქნება პირველი, აი როიტყვენ, თესლის ჩაგდება ნიადაგში, რომელიც შემდეგ აღმოცენდება მცენარე. გესმით? მცენარე და ეს მცენარე იქნება მოგება, რა თქმა უნდა, ფინანსური მოგება. დღესვე დაიწყეთ მუშაობა ამ იდეაზე, ამ საკითხზე. რომ გადადგათ ნაბიჯები ძალიან ისეთი ნაყოფიერი, რომელიც შემდეგში დაგეხმარებათ და წაგეხმარებათ. რას არ უნდა დაუთმოთ დიდი დრო დღეს? აბა ნახოთ, რა არ უნდა გააკეთოთ დღეს? რას არ უნდა დაუთმოთ დიდი დრო? ერთი შევხედოთ. რას არ უნდა დაუთმოთ დიდი დრო? ამოვიდა აქ აი ეს არგანი, ისე ხანდახან ისე მესაუბრება, ტარო ისე მესაუბრება, რომ აი თითქოს ცდილობს, რომ ვიღაცებს დაეხმაროს. აი აშკარა, ეს ისეთი აშკარა. შვიდიანის თასები ამოვიდა. რა არ უნდა გააკეთოთ დღეს? აქ ჩანს, რომ ფუჭი ფიქრი. არ უნდა იფიქროთ ფუჭად. ეს არის ოცნება.
ეს არის ოცნების, აი როგორც საფნის ბუშტები რო სკდება ხო და ნუ არ ჩერდება ხო რაღაცა ესე. აი ესია ეს ოცნების ფიქრებიც, რომელიც საფნის ბუშტებებით ხრება. ამიტომ უნდა მოიქცეთ ისე, როგორც მესამე მგირჩიათ. მეხუთემ, რომ რას უნდა დაუთმოთ დრო, დიდი დრო. რას უნდა დაუთმოთ? გადაახვიეთ ვიდეო და ნახეთ, რასაც უნდა დაუთმოთ დრო. ნუ დაგეზარებათ. უნდა დაუთმოთ დრო კრეატიული იდეების მოფიქრებას. აი ამას უნდა დაუთმოთ დრო. და რა წოლას, ძილს და ოცნებას. მეექვსე. რა მიმართულებით იქნებით თქვენ დღეს ყველაზე მეტად პროდუქტიული? რა შანსია, აი რა შანსია, რომ თქვენ ყველაზე მეტად პროდუქტიული იყოთ დღეს? რომელი სფეროა ეს? ნახოთ. რომელი სფერო იქნება, რომელშიც თქვენ ყველაზე მეტად პროდუქტიული იქნებოდით დღეს? აბა ნახოთ ერთი, რომელი სფერო. კვერთხების მეფე ამოვიდა. კვერთხების მეფე ეს არის ცეცხლოვანი ნიშანი და სხვათა შორის ამოვიდა კიდევ სამართლიანობის არკანიც. აქ ჩანს სამართლიანობის არკანი 1 და მეორე კიდე კეთილსინდისიერი ადამიანი. თქვენ, ესე იგი, ესეთი შეკითხვაა, რომელ სფეროში უფრო პროდუქტიული იქნებოდით დღეს? დღევანდელ დღეს თქვენ იქნებოდით პროდუქტიული და ძალიან ძალიან პროდუქტიული, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ დღევანდელი დღე თქვენ მოგიტანთ წარმატებას. რა იდეაც მოგივათ, რა გზასაც დაადგებით, აი ეს გზა მიგიყვანთ წარმატებამდე. მოიფიქრეთ, იფიქრეთ, რაც თქვენ შესაძლებლობებში შედის, რაც გაინტერესებთ, რაც სხვაზე უკეთესად გამოგდით. აი იმ გზას დაადეგით და თქვენ აი ამ მიმართულებით ნახავთ წარმატებას. და რჩევა, ნახოთ ბოლო შეკითხვა. რჩევა თქვენთვის. რჩევა თქვენთვის, ნახოთ. ფორტუნა. ფორტუნა, აქ ამოვიდა ბედის ბორბალი, ჩემო კარგო. თქვენზეა დამოკიდებული ბედი, რა თქმა უნდა. თქვენზეა მთლიანად დამოკიდებული თქვენი უმოძრაობით, თქვენი პასიურობით, თქვენი სტაგნაციით. რა თქმა უნდა, უკუღმა დატრიალდება ფორტუნა და ამიტომ უნდა იაქტიუროთ. იაქტიუროთ, თუნდაც რაღაცა ისეთი არ თქვენ ისეთი სიტუაციები მოხდეს, რომელიც თქვენ არ მოგეწონებათ, ესეც კარგია თქვენთვის. ესეც კარგია, ერთგვარი განსაცდელი, ერთგვარი გამოცდა სამყაროს მიერ, იმიტომ რომ რაღაცას ისწავლით. სხვა თუ არაფერი, გამოფხიზლდებით მაინც შეცდომებზე, ჩვენს ფხიზლდებით, ხო? გვაფხიზლებს ესეთი არასწორი ნაბიჯები, რომ აი მე არასწორი ნაბიჯი გადავდგი და აი ესე მოხდა. ნაბიჯი რომ არ გადაგედგათ, ხომ ვერ მიხვდებოდით და ძილში კიდევ რანაბიც გადადგავთ. ძილი, სტაგნაცია, ოცნებები, ეს არაფრის მომტანი არ არის. პირიქით, ჭაობში ჩაიძირებით. ამიტომ გამოფხიზლდით, იაქტიურეთ. აქ ჩანს ბედის ბორბალი და ვნახოთ, რა მოყვება ამ ბედის ბორბალს, რა სიტუაცია. იეროფანტი, ზეციური რაღაც ისეთი ძალებია, რომლებიც გეხმარებათ თქვენ. კი ბატონო, ფინანსურად გამართლება. ფინანსურად გამართლება, მაგრამ ერთი გაფრთხილება, რომ არ უნდა გააფანატოთ თქვენ აი ეს კეთილდღეობა, რომელიც თქვენ გელოდებათ. ფანატიზმში არ უნდა გადაეშვათ. მიაღწევთ წარმატებას, გაწონასწორდით, სამყაროს უთხარით მადლობა. აი ეს გაფანატება ჩანს და ეს არ ვარგა. სამყაროს მადლობა უთხარით, გაწონასწორდით და განაგზეთ გზა. აი ეს ისე შეგერგებათ, ისე ბუნებრივად. დიდხანს იქნებით აი ამ კეთილდღეობაში. მიხვდით ხომ, რასაც ვამბობ? აი ესე. დიდი მადლობა, ჩემო კარგებო. მინდა გაჩვენოთ აი ეს კეთილდღეობის დღეები და სხვათა შორის გადამეტებულად კარგი, წარმატებული დღეები გელოდებათ. გადამეტებულად კარგი, წარმატებული დღეები. ამიტომაც გითხარით, რომ ზომიერება დაიცვათ. ზომიერება დაიცვათ, ჩემო კარგებო, რომ შეინარჩუნოთ და სიკეთეში
კეთილად იყოთ დიდხანს, სტაბილურად იყოთ აი ამ სიკეთეში, ამ კეთილდღეობაში. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. თქვენთვის გაიშალა ორაკული და განვიხილეთ დღევანდელი დღის პროდუქტიულობა, დღევანდელი დღის წარმატებულობა. Ту როგორი როგორი იქნება დღევანდელი დღე და ყოველ შემთხვევაში როგორი შეგიძლიათ თქვენ რომ იყოს. თქვენ როგორიც შეგიძლიათ აი ისეთი დღე იქნება, როგორც შეძლებთ, როგორი ხალისიც გექნებათ, აი ისეთი იქნება დღევანდელი დღე. ხო გესმით? იმიტომ რომ ჩვენზეა დამოკიდებული ყოველი ჩვენი მომავალი წუთი, საათი, დღე, თვე, წელი და ასე შემდეგ. ჩვენ ვქმნით ჩვენს ცხოვრებას. აი ეს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ იყავით ჩემთან ერთად, რომ მომისმინეთ, რომ მიყურეთ, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, შეაფასეთ ვიდეო. და ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, რომ დასვათ შეკითხვები ტაროსთან და მიიღოთ პასუხები. თქვენ ამ პასუხებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ, რატომ უნდა მოიქცეთ ისე, როგორც ტარო გარნახობ და რატომ არ უნდა მოიქცეთ ისე, როგორც თქვენ გნებავთ. და აი ასეთი რაღაცები, ასეთი ნიუანსები თქვენ გეცოდინებათ, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, გაწონასწორებული, დამშვიდებული და შეიარაღებულიც. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. ჩემი ტელეფონის ნომერია 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დაამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ და გავშალოთ ტარო თქვენთვის. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშობლის შეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.